ჩვენ პირდაპირ ეთერში ვართ. ჩვენი დღევანდელი გადაცემის სტუმრები არიან ემის ჯგუფის წარმომადგენლები, ბატონი ზვიარ გოგიაშვილი და ლევან ჩხიკვაძე. მადლობას მოგახსენებთ ბატონებო, რომ იღებთ გადაცემაში მონაწილეობას. თქვა, რომ ჩვენმა საზოგადოებამ უნდა იცოდეს, რომ ძალიან დიდი განსაცდელის წინაშე ვდგევართ უკვე. მინდა ვისარგებლო აი თავიდანვე გადაცემის დასაწყისშივე ეთერის საშუალებით და სამძიმარი გამოუცხადო ბატონ თამაზ მიჭიაურის გარდაცვალებასთან დაკავშირებით. ისეული კარგი ქართველი მამულიშვილი წავიდა ამ ქვეყნიდან, წავიდა სწორედ ამ ჯანმრთელობის ეროვნული ცენტრის იმ პროტოკოლით, იმ არასწორი მკურნალობის შედეგით და ასეთი უამრავი შედეგები გვაქვს და ამის მოთმენა უკვე აღარ შეიძლება. ეს არის უკვე წითელი ხაზი. ყოველდღიურად მისხადებენ, რომ 40-45 ადამიანი იღუპება და პასუხს არავინ არაფერზე არ აგებს. ახლა თამაზ მეჭიაურის საქმესთან დაკავშირებით ერთი რამ მინდა ვთქვა. 4% ფილტვების დაზიანებით შევიდა კლინიკაში სამკურნალოდ. 4%-ის და ერთ კვირაში აუმიდა აუყანეს 65%-ზე. მე ახლა მხატვარი კაცი ვარ, ფერწერი ვარ, არ ვიცი, ხო, არა ვარ ამ დარგის სპეციალისტი და აი მე რა თქვენ გამცემთ ამაზე პასუხს. ადრე ნახევარი საუკუნის უკან ბატონო ზვიარ და ბატონო ლევან, როგორც ვიცით ჩვენ, ნებისმიერმა მოქალაქემ ის რომ პენიცილინითაც მკურნალობდნენ ფილტვების სამხედროს. ხომ ასე იყო? და რა გახდა დღეს? სულ ყველა იღუპება კლინიკაში, სახლში არავინ არ იღუპება. კლინიკებიდან გადაახვევენ ცელოფანში და გამოატანენ ჭირისუფალს. ახლა არ შემიძლია უკვე, აღარ შემიძლია, აქამდე არ ვამობდნენ. ჩვენ მშობლიურ სოფელშიც 23 წლის ბიჭი თავის მეგობრებთან ერთად, თავის ფეხით შევიდა კლინიკაში ორ მეგობართან ერთად. ის ორი მეგობარი თხოვდა, რომ მოდი დავტოვოთ, წავიდეთ, რა ჯობიაო, ნუ შეატყვეს, ხო, იქ მდგომარეობას ეთხოვა და ესეთი დარჩა ეს ბიჭი, ჯანღონი ცავსე ბიჭი. მამაც და შვილიც აპარატზე დატოვეს იქ. მეორე ასევე ახალგაზრდა 45 წლის ბიჭი ასევე აპარატზე დატოვეს, ჯანღონი ცავსე, თავის ფეხით მისული დედამისთან ერთად. დედას და შვილს, ანუ სოფელში დედა და შვილი, мама და შვილი. გესმით? და ისინი ვინც გამოვიდნენ კლინიკიდან და გამოიქცნენ თავს უშველეს, ისინი ჩვეულებრივად გადარჩნენ. აი რასთან გვაქვს საქმე? ახლა მე თქვენთან გადმოვიდა, შეკითხეთ, ორივე უნდა მიპასუხოთ აი ამ კითხვაზე, ამ თემით დავიწყოთ. ხომ არ მოვიდა ის დრო ბატონო ზვიარ და ბატონ ლევან, რომ გამოვითხოვოთ ისტორია, რითი უკურნალეს ამ ხალხს და რატომ დადგა ეს ფატალური შედეგი? ბატონო დავით, დიდი მადლობა პირველ რიგში ამ საშუალებისთვის, კიდევ ერთხელ რომ მოგვიწვიეთ თქვენს ტელევიზიაში, დაგვითმეთ საეთერო დრო. პირველ რიგში მეც თქვენსავით მინდა მიუსამძივრო მთელ საქართველოს ბატონ თამაზ მეჭიაურის, ამ მართლაც პატრიოტი ადამიანის, ხევისბერის გარდაცვალება ძალიან საეჭვო გარემოებებში. ამაზე უკვე არაერთხელ ითქვა მისმა უახლოესმა მეგობარმა ბატონმა ემზარკვიციანმაც, რამოდენიმე დღით ადრე ვიდრე გარდაიცვლებოდა, მან გამოაქვეყნა თავის ფეისბუქ გვერდზე პოსტი, სადაც გარკვეული მინიშნებები გააკეთა იმ კლინიკასთან დაკავშირებით, სადაც ბატონი თამაზი მკურნალობდა და საბოლოო ჯამში აი ესეთი ფატალური შედეგი დადგა. რა თქმა უნდა, დრო მოვიდა კი არა, დრო დავკარგეთ. ძალიან დიდი დრო არის დაკარგული იმისთვის, რომ გავიგოთ სიმართლე რა ხდება საქართველოში. არა მხოლოდ საქართველოში, მაგრამ ჩვენ გვაწუხებს ის, რაც ხდება საქართველოში. შეუძლებელია და წარმოუდგენელია პაციენტები მხოლოდ და მხოლოდ იღუპებოდნენ კლინიკებში და ამას არ ქონდეს რაიმე მიზეზი გარდა იმისა, რაც სახელდება, რომ თითქოს ეს არის
ვირუსის გამო. Პირველ რიგში. Და ეს უკვე ამაზე საუბრობს მთელი სოფლიოს სისტემასთან არა შეკრული. Მექიმები, მეცნიერები, ბიოლოგები, იურისტები, ყველა ვინც დაინტერესდა, ჩაიხედა სიღრმისეულად იმ პროტოკოლებში, რომელთაც ვითომდაც მკურნალობენ პაციენტებს და სინამდვილეში ნელ-ნელა ეტაპობრივად მიყავთ გარდაცვალებამდე. Აი მაგალითად, სულ ახლა ხანს ამერიკის შეერთებული შტატების სენატში სენატორ რონ ჯონსონის ინიციატივით უკვე რამოდენიმეჯერ იყო ესეთი მრგვალი მაგიდის შეკრება, აი ბოლო შეკრება, რომელიც 5 საათზე მეტ ხანს გაგრძელდა, სადაც მონაწილეობა მიიღო არაერთმა გამოჩენილმა ექიმმა, ისეთმა ექიმებმა და ისეთმა მეცნიერებმა, რომელთა რეგალიები უბრალოდ იმდენად მრავალრიცხოვანია, რომ ჩამოთვლაც კი ერთ გადაცემას დაიკავებდა, მათ პირდაპირ განაცხადეს, რომ კლინიკები კლავენ ადამიანებს. პირდაპირი ტექსტით ამბობს მაგალითად პოლ მარიკი, რომელიც არის ერთ-ერთი ყველაზე ავტორიტეტული მეცნიერი თავის დარგში, ვირუსოლოგიაში და მედიცინაში, რომლის ნაშრომები იმ მოცულობისა და იმდენი ნაშრომია გამოქვეყნებული რეცენზირებად გამოცემებში, რომ მას ვერ გაეჯიბება ვერც ერთი ნობელიანტიც კი. და ის პირდაპირ ამბობს, რომ პროტოკოლში შეტანილი ერთ-ერთი მედიკამენტი, რომელიც საქართველოში ძალიან ხშირად კი არა სავალდებულოდ გამოსაყენებელი პრეპარატი გახადეს, ეს არის რემდესივირი. ეს არის თითქოს და ანტივირუსული პრეპარატი, რომელიც თავდაპირველად ებოლასთვის იქნა შემუშავებული კომპანია გილიადის მიერ, მაგრამ წარუმატებელი აღმოჩნდა ის ებოლას წინააღმდეგ. ეხლა ცდიან COVID პაციენტებზე და თვით ჯანმამაც კი, ჯერ კიდე 2020 წლის 21 დეკემბერს, და ეს ბიულეტინი დღესაც დევს ჯანმოს ოფიციალურ საიტზე, ინგლისურ და რუსულ ენებზე. სადაც ჯანმო არ უწევს რეკომენდაციას, პირდაპირ წერია, ის არ უწევს რეკომენდაციას რემდესივირის გამოყენებას პაციენტების სამკურნალოდ არც ერთ ეტაპზე, მათ შორის არც ჰოსპიტალურ მკურნალობის დროს. პოლ მარიკმა განაცხადა, რომ არათუ ამცირებს სიკვდილიანობას, არამედ 3%-ით ზრდის გარდაცვალების რისკს და 20%-ით ზრდის რისკს თირკმლების უკმარისობის განვითარების. რას ნიშნავს თირკმლების უკმარისობა? მოგეხსენება, თირკმლები ეს არის ორგანო, რომელიც სითხის ბალანსს არეგულირებს. ანუ განდევნის ჭარბ სითხეს ორგანიზმიდან. ხოლო დისფუნქცია, ანუ თირკმლების უკმარისობა იწვევს იმას, რომ ეს ჭარბი სითხე გროვდება ორგანიზმში. და პირველ რიგში წოლიადე ავანტყოფს, სიღრმეებში უგროვდება ეს სითხე, ეს არის მუცლის ღრუ და ფილტვები. სწორედ ეს არის მიზეზი იმისა, რომ დროთა განმავლობაში ამ წამლის მიღების კვალობაზე ფილტვები ვეღარ ასრულებს თავის ფუნქციას. როდესაც ფილტვი იძირება წყალში, სითხეში, მას აღარ აქვს უნარი, რომ გასთაცვლა განახორციელოს, და შესაბამისად სატურაცია რო ვარდება სისხლში, ზუსტად ამის შედეგია ის, რომ ყველაფერი ბრალდება ვირუსს, ეს არის ტყუილი, ტკნარი სიცრუეა. ამიტომ დაუყოვნებლივ, აი კიდევ ერთხელ თქვენი ეთერითაც გუშინ წინ ჩვენ გქონდა პირდაპირი ჩართვა ლუგარის ლაბორატორიის დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრის ტერიტორიაზე ვიმყოფებოდით, მივედით, რათა შევხედროდით ბატონ ამირან გამყრელიძეს, ბატონ პატა იმნაძეს, მაგრამ მათ არის ურვეს ჩვენთან შეხვედრა კვლავ და კვლავ, და იქ ჩვენ ასე ვთქვათ ჩავწერეთ მიმართვა. და მას შემდეგ უამრავმა ადამიანმა ეს მიმართვა ნახა და კიდევ ერთხელ მოუწოდებ ჩვენ პრემიერ მინისტრს, დაუყოვნებლივ გადაყენებულ იქნან პანდემიის მართვის სადავეები, ჩამოერთოთ ამ ადამიანებს, რომლებმაც 2 წლის განმავლობაში არასწორი ასე ვთქვათ მენეჯმენტის, არასწორი პროტოკოლების გამო უამრავი ადამიანი შეიწირეს. დაუყოვნებლივ უნდა დაიწყოს სისხლის სამართლის
საქმე აღიძასა დაიწყოს გამოძიება რა ხდება კლინიკებში, იმიტომ რომ არ შეიძლება მე უამრავი ადამიანი მწერთა კონკრეტულ ფაქტებს მისახელებენ. ერთი ფაქტი, აი სულ ახლახან მომწერა ადამიანი, მამამისი ცოცხალი ადამიანი. შარშან 2 აგვისტოს წამოიყვანეს კლინიკიდან, რუსთავის კლინიკიდან და აზოტის კლინიკას ეძახდნენ. ხოლო 6 აგვისტოს ის კლინიკამ გააფორმა გარდაცვლილ ადამიანად. წარმოგიდგენია ცოცხალ ადამიანზე დაწერეს რომ გარდაცვლილია. ამის დამამტკიცებელი საბუთები გვაქვს. და ასეთი ჭალებში შეცდომები და ასეთი გადაცდომები უამრავია. უამრავი ადამიანი წერს თავის სატკივარზე. ამაზე რეაგირება თუ არ მოხდება, ნუ არ ვიცი, მაშინ ჩვენ სახელმწიფო აღარ გვაქვს და თუ სახელმწიფო აღარ არის, თუ კანონი არ კანონობს, თუ კონსტიტუცია უარყოფილია, მაშინ ხალხს აქვს სრული უფლება, რომ თვითონ გადაწყვიტოს თავისი მომავალი და ქვეყნის ბედი. აი ეს არის ის, რაც მინდოდა მეთქვა ამ შესავალ ასე ვთქვათ ნაწილში. რა თქმა უნდა, გეთანხმებით, რომ აუცილებლად უნდა დაიწყოს და დაწყებულიც არის ჯანდაცვის სამინისტროს მიერ უკვე კლინიკების შემოწმება, მაგრამ ჯერჯერობით ჩვენ არ ვიცით არ ჩვალედური შედეგები, არ ვიცით რა ხდება. ამიტომ მოუწოდებთ სახელმწიფოს ხელმძღვანელებს, რომ მაქსიმალური გამჭირვალეობა იქნას უზრუნველყოფილი, ჩაერთოს ჩვენი საზოგადოებრივი ასე ვთქვათ გაერთიანება, სამოქალაქო გაერთიანება, ჩვენ სპეციალისტები ჩაგრთონ ამ პროცესში, რათა საზოგადოებას გაუჩნდეს რაიმე იმედი, რომ თავს დავახცევთ აი ამ კატასტროფას, რომელშიც აღმოჩნდით. ეს არის აი წარმოუდგენელი რა, რაც საქართველოში ხდება. ამდენი გარდაცვლილი 1 მილიონ მოსახლეზე თვით ყველაზე მრავალ რიცხოვან ქვეყნებს, აი როგორიც არის ინდოეთი მაგალითად, ინდოეთში ერთ-ერთ შტატში, რომელიც მოსახლეობა არის 251 მილიონი ადამიანი, 1 მილიონ ადამიანზე გარდაცვალებათა რაოდენობა 96-ია. 96. მაშინ როცა საქართველოში 3000 გაცდა უკვე. ეს არის არ ვიცი ეს რა ხდება საქართველოში. ამიტომ კიდევ ერთხელ მოუწოდებ ხელისუფლებას, პრემიერ-მინისტრს პირადად, რომ დაიწყოს გამოძიება, ჩავერთოთ ჩვენ საზოგადოებრივი ორგანიზაციის, აი ამ გაერთიანების წარმომადგენლები, დამოუკიდებელი სპეციალისტები ამ გამოძიებაში და საზოგადოება იცოდეს რა ხდება სინამდვილეში კლინიკებში. აი ბატონო ლევან. დიახ. ვინი აზრს გაინტერესებს და შემდეგ გადავიდეთ შემდეგ. რაც ეს ამბები დაიწყო იმ დღიდან მოყოლებული ერთი და იგივე რამეს ვიმეორებ და ვაფხილებ ხალხს. ვაფხილებ ხელისუფალს და ყოველ ჯერზე რაზეც ვაფხილებდი. შემდეგში ის ერთი სრულდებოდა ზუსტად ისე, რა სურათიც მივიღეთ დღეს. დღეს განგაშის ზარებს შევოკრავთ ჩვენ ამ დარგის სპეციალისტები. ძალიან კარგად იცით ყველამ, რომ ეს კრიმინალური ორგანიზაცია, რომელსაც ჰქვია ჯმო, ის თავისი აგენტების, გავლენების, იმნაძის და ცერცვაძის ხელებით და მათზე დაქვემდებარებული მოსყიდული ექიმების ხელებით ახორციელებენ საქართველოს როგორც სახელმწიფოებრიობის ჩამონგრევის, ასევე მოქალაქეების ფიზიკური განადგურების საშინელ საქმეს. ჩვენ იმ მოთხოვნების გარდა, რაც ბატონმა ზუიაძემ თქვა, იცით კარგად, რომ დაწყებული გვაქვს მუშაობა და მოვითხოვთ ჩატარდეს რეფერენდუმი, რათა საქართველომ მშვიდობიანი გზით დატოვოს ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაცია, რომელსაც უბედურების მეტი საქართველოსთვის არაფერი მოუტანია. ჩვენ რაც ბატონმა ზუიაძემ აღნიშნა, მივედით, კიდევ ერთხელ მივედით ლუგარში, ეს ლუგარი ქვია იმას, დავადება და კონტროლის, არა ეს არის კიდე. ეგ არის ლუგარი, სადაც ვინც კი მუშაობს, დაწყებული, ამირან გამყეზდა, დამთავრებული. მე ადმინისტრაციაზე მაქვს საუბარი და როიბრალებენ ეპიდემიოლოგობას და ვირუსოლოგობას. ამ საქართველოს მოქალაქეებზე მაქვს საუბარი. არა მარტო უვიცები არიან, პირდაპირ ვამბობ, რომ უვიცები არიან, არც იციან საკითხი, საგანი არ იციან,
biologia la medicina aliția, categoriul la toată bătămasul aliția, ce tu e saborit pe zgabalona și are ce mata, te nici ce tu ce voi trebuie, s-a cartonul sfada sua regiune și istinski i cadresul, raunda, virus, microscop și eu, specialul la ceva grovet, masalebi, rogor, gamo i curăba, virus, sebi, microscop și telim, soplus, laboratorie. Da, ist, mi uita, e tu, da, Google-ul nu m-ar tăla, da. Da, ce e ce e nic, mori gjerze, da, gue malne, mi uita, ti bisaro, gam granize, cercu azi da imnedez, ga izar, că mă uitre, batolo, da, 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 șercenii, ești criminali. Tau hedura tizahis. Razgina, tisti la paragraf, vecem sa smajit smiva ce bio. Egeni, imo donis, da mă șavem de criminale biaria. Uka da sa hedic, za mercule, naract. Mart larac, magati, volo unda ihos, sabral de bos, camze, da smada, es unda muahergos, sa cartolos, helisu palma, misu di ebule, soba, sa cartol ertan ertat. Cred că de-aia l-am bătut. Cred că multul de bătut, iar multul de cer oficialul în țările ca uzaunet. Premier ministru, șef Hodes, rupirea de daul la vot, is, sisli samar trebri, sisli samar dis, dar așa ulebevi, umți mesi, romeli se bat, ceai din asta, și pchițe bulebi iarat. Nu dau cu ulebevi ignas, isini, dacă ai buli, ma gata că ne buli chiar. Dacă am evoluat unda ecrani sebi. Cam o zieba, mere unda țau ides. Cer unda, dacă un, alizra sacle, dacă unda, cam o zieba, mere țau ides. Ari mokmedon, nimerze, rakuia, moț merze, da, ase șende. Isea zogor mokmedene. Ega mer, kide, am de nici saluna, tkoan. Rogor saluna, mirate, bova trialot. Sulat, dava da sturet, ut uarat, poto paktebit, darsebuli paktebit, ro, kide ertkel vimeoret. Nats banda, da AIS, kriminal ekita klasteri, da prelze, inaz da certoze, egen jarian erteni, da ert, ert sakve se sakurebiak. A ehle getkuit, ert kide ert fakts, garda imisaro, jori karuru astan ertan, cila rezov, celeria, certoze, taus, da mis poto vasalebi, ale ertelik, da gabo kakrebuli. Facebook si urseși, socialul se lepși, astito normal la ue namaz, amis garda, amina gamprele zezda, pata imna zezda imă, lugajim, dava de bata, vitom controli senci, sa zoga de bata, nu urti ertobi, samsahuri suprosi, tracek samsahuri arsebops, tracek se nierea directorevi, piari suprosi, vina gautitit, Nino Mamukashvili, romelic ari shonzos, igive zura gačeshirazi soli. Da kargat idit, vin ari shonzo. Da ne ta erdi, ma intereseps, ra. Zalian ma intereseps, rodem de unda, ukran bundruki, aiam, adamianeps. Sulit khorsamze shemzra, remisverva, garda tsvaleba, romelic klinikemshi khteboda da. Tamaz meci auris, garda tsvalebas, martla arvelodebodi, ra. Ese amat ganagelebas saertot arvelodebodi, ra. Mitubetes ro. Mamande iqo natkhvami qvelaperi. Misi megobris khridan, uakhlosi ojakis megobris khridan. Tvadova zviadi vagushta kideva ces. Kide upro uaresi paktebi ari. Qvela pakti unda ikras gamoziebuli tu gvinda, ro kondes sakhelmtsipo, tu gvinda ro sitsotskhele kondes. Cer, vaptilept, veubnevit. Cargat gvesmis, moțebulo varațari. Tu e quellam cargat dainahet. Ide ol fac cuicmi, cargat dainahet. Randeris premier ministra. Tachnobit, meceniere baze, da pacterze. Cargi ram tkva, preclisa da eristuis. Imdeni, gamprelzis clasteri, piratat gamprelze, da. Nas banda, როგორც გიენები ისე ეტაკნენ, სულ ბოლოს, აი ახლა, მწვანე ეგრე წოდებული, მწვანე პასპორტების გაუქმება, გამოაცხადა პრემიერ-მინისტრმა, ეს თავხედი გამკნელიძე, კორუმპირებული,
კულელი გამველიძე გამოდის და ამბობს ჩემთან უნივერსიო სამსაგურშიო თვალე პასპორტის გარეშე და ასლის გარეშე არავის არ დაუშვებო ეს დაუმორჩილებლობა პირდაპირ ნაგლად აცხადებს ამას და თან კიდე არ დაგავიწეთ რა მოუწოდა ბიზნეს ბიზნეს ვერებს მოუწოდა თქვენს გააგზავნეთ ეს თვალე პასპორტების გთხოვნაო ხო არის ეს ფაქტები აი მე წუნდა აღიძრას საქმე იმაზე კიდე და გენოციდიც მოაწეს ბათუმში 2020 წლის ზაფხულში მურვაყურსავით რომ კარები დასცეს იქა და იქით გაავრცელეს ინფექცია ეს ირხელა სისხლის სამართლებრივი დანაშაულია ვინც იურისტი მოისმენ სა ყველასაც ვსაუბრობ სისხლის სამართლის კოდექსში პირდაპირ წერია ის მუხლები რასაც ვსაუბრობ აი თავისი იმეები პრემიერმა ესე კატეგორიულად უნდა აი ამათან საუბარი არ შეიძლება კი ბატონო ამათან საუბარი კი არა გასულ თქვა პრემიერ მინისტრო მეცეს უსვირეთო ეს არის ეს კრიმინალი ექიმები კომფორტულად ზობენ თავს და ეთერში მშვენივრად ჯდებიან ვისთან დარგის არასპეციალისტებთან უცხოდიდან ყავთან სახიობებთან მოცეკვავეებთან კი ზუსტად ესენი ასაბობენ ესენი ბეს და მიდი მოვდივარ რა ერთი ბალაგანი აქვს გამართული დამასობაში ხალხი იხოცება და მხოლოდ კლინიკებში ბატონულევან აი ზუსტად ეგ მიდოდა მე მეთქვა ეხლა თვითონ პრემიერმაც განაცხადა ხო რომ აი მე ვარ მაგალითიო ხო ორჯერ მიაცვლი და გიენები ვიდეთ არ მუშაობს ვაქცინა ხო ეხლა ეს იყო ძალიან დელიკატურად მინიშნება უკვე მაგრამ ესენი ამას არ ემორჩილებიან უფრო მეტიც თავისივე სტატისტიკას რომ აქვეყნებენ და 40-45 კაცი იღუპება დღეში ჯამით შეიძლება ჯამთელობის ეროვნული ცენტრის ხელმძღვანელობა თუ ის პასუხისგებლობით ეკიდება საქმეს რომ არ შეხვდეს სპეციალისტებს როგორ ასქია როგორ შეამაზეს ეს არის დანაშაული ეს რომ არის უპასუხისგებლობა ხო აბსოლუტურად თან სინიკური დანაშაული რამდენჯერაც უდა კი შეხვდეთ მოდით როცა გინდათ მივედით როცა გინდა ერთხელ ორჯერ სამჯერ ათჯერ ამ დროს გამოდის იქ რა ქვია ცეცვაზე ქუჩის ბიჭების ის რომ აა კაცო რა ქვია მონღერალი ხაჩიზე არავის არ ვახენებ შეურაცხყოფს მაგრამ მეც ხომ არა ვარ სპეციალისტი დარგის სპეციალისტებს ხომ უნდა შეხვდეს მეცნიერებს ხომ უნდა შეხვდეს არც ხაჩიზე რა უნდა გამაგებინოს მე და მონღერალმა და მოცეკვავე კაცო მე რა უნდა თვითონის მონღერალი და მოცეკვავე თავის პროფესიას და თავის თავს თვითონ აღერებს შეურაცხყოფას როდესაც თვითონ ყოფნის თავხედობა და ჯდება იმ სპეციალისტებთან, როცა თვითონ არასპეციალისტია. ყოფნის თავხედობა, რომ ელაპარაკოს ხალხს და მოუწოდოს იმისკენ, რის გაგებაშიც არ არის. ვინაცას რაღაცა რომ მოუდა, თვითონ არია პასუხისმგებლები? მე ფიქრობ ბატონოზე და ბატონ ლევან პირდაპირ უკვე ალბათ დროა რომ გადავიდეთ პირდაპირ მოქმედებაზე. კარგია, კიდევ დავაბადე. ის დაშვადურა გივი სიხარულიზე როა ერთი ამავე რო ატეხა ჯერ და მერე ბოდი შეწვიდა სანამ კიდე უფრო მეტი ხალხი არ გარდაიცვალა და სანამ აი ეს დევანდელი მსახიობები იგივე ხაჭიძე ჩაიძე და ისინი როდესაც ეს დაწყვეტები სიკვდილს თუ სანამ მუხლი ხო ხარ ივლიან და არ გადაიწავენ მუცეს ბოდი შემისწავლეს ბარამდე არ უნდა იმას რა არ უნდა ეს ოცეტილი ავარ ხანალიას თელო სოფლიო შეწვიდა უკვე ყველაფერი გადახედეთ და სადაც იქ ხელისუფლება ფაშისტური დიქტატურის დამყარების გერმანიის იქ მთელი ამბავია იმან დაამხობენ კიდევაც ჩვენ არეულობის გარეშე შეგვიძლია ეს ყველაფერი მოვაგვარო ყოველგვარი არეულობა უკვე ნაცვლადას და იმას გამყრელიძეს რაც მაგან გააკეთა დისკრიმინაცია გინდა ხალხის დაპირისპირების მოწოდება გინდა ყველაფერი აი სული სპეციალის სისხლის სამართლის მთელი კოდექსი. კი. ყველაფერზე უნდა აგოს პასუხი. საბრალდებო სკამზე უნდა დაჟდეს და ქონებას უნდა ჩამოერთვას. აგერ მაგისტრა შულას უწოდახნის ის? კიდე მოგატოვებან, აი რომ დაჟდეს საბრალდებო სკამზე, უკვე დროა ხო აი თქვენ ემიჯგუფმა მიმართეთ პრემიერს, მაგრამ
Мне мгони дроа უკვე ფართო საზოგადოება უნდა ჩაერთოს ამ ყველაფერში. პრემიერმა ნამდვილად უკვე მე დარწმუნებული ვარ, რომ პრემიერი ძალიან სწორად უყურებს აი ამ მომენტს. ძალიან კარგი ახლა მწვანე პასპორტებს რომ გააუქმდა, ეს ყველაფერი ძალიან სწორად მიყვება ამ ყველაფერს, მაგრამ როგორ ჩანს, მას ჭირდება ზურგი რაღაცა, ხო, ხარდაჭერა. Saciro, ceartă, absac, meșchile, dalebiș, rom. Moit hot, oficialul, atunci, moit hot, oficialul, sacatorul, sara, a fost o da, sacargi și le vedea. Da, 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 Uare se gîtcă la zăgete. Ai păta, ai nazem cuși, cuși. Ei, ho, tău care tobele gabu arscădoro turme. Ați vaccinat bivisas dar cuă, titor. Ii seni copila turme da plăcere microcalgiu deva. Dar nu gîtcă ni ala tău care dia. Da, mă arăvici de dar avar. Ați reli mera șoasii vărcați. Am asta în dacă avșine vitorio de situa sfit cu tușe izleba. Ai locuț levan ma agnișna. Მე ზუსტად იმ 17 რიცხვში, როდესაც დაუბრუნდით უკვე ლუგარის ლაბორატორიიდან წამოვედით, მქონდა სატელეფონო საუბარი პატა იმნაძესთან და ნუ თავდაპირველად თითქოს ნორმალურად დავიწყეთ 7 ტონით საუბარი, მაგრამ შემდეგ უკვე მას აღარ ეყო ნერვები, როდესაც მე კითხების დასმა დავიწყე და აი რაზე უნდა გესაუბროთ, როდესაც ვკითხე რატო არ გხვდებით ბატონო პაატა, რატო გვარიდებთ თავს, ორჯერ რატო თქვით უარი ტელევიზიაში მოსვლაზე და დებატებზე, რაზე უნდა გელაპარაკოთ? მე ვთქარი, ჩვენ არ ვაპირებთ მიწის სიმრგვალესა თუ სიფრთხელეზე საუბარს, ჩვენ გვინდა მოვიტანოთ ის სამეცნიერო კვლევები, ის მასალები, რომელიც დაგროვდა ამ ხნის განმავლობაში, რომელიც ამტკიცებს, რომ ვაქცინები არ ასრულებენ თავის ფუნქციას და პირიქით ქმნიან ადამიანების ჯანმრთელობისა და სიცოცხლისთვის საფრთხეს. Ну, ამასთან დაკავშირებით მე უკვე ზუსტად ის სიტყვები გაიმეორა, რაც ლევანმა თქვა, რომ თითქოს და ჩვენ, ვინც კითხვებს ვსვავთ ვაქცინებთან დაკავშირებით, ვართ მკვლელები, რომ ჩვენს კისერზეა 15000 ადამიანის გარდაცვალება და ასე შემდეგ. Აი ეს თავხედობა, ეს ტყუილი უნდა იქნას სასწრაფოდ აღკვეთილი. Და ამისთვის, აი ამ ტყუილებისთვის, პაატა იმნაძემ პირადად და ყველა დანარჩენმა უნდა აგონ პასუხი. აი ეს არის კატეგორიული მოთხოვნა, რომელსაც თავიდანვე ვაყენებდი ჩვენ, თუმცა ზოგიერთი გვითვლიდა ამას რაღაც ზედმეტ რადიკალიზმად, მაგრამ დღეს ყველა ხვდება და ყველა ხედავს, რომ რადიკალური ზომების, ოღონ მშვიდობიანად, მშვიდობიანი ზომების გარეშე შეუძლებელი ამ სიკვდილის მანქანის შეჩერება. ეს არის აი ყველა სატკივარი, ყველა ადამიანმა უნდა გაიგოს და მე მინდა ვისარგებლო ახლა თქვენი ეთერი, ბატონო დავით, მე ვიცი რომ თქვენ ხარში გვიდგახართ ყველანაირ წამოწყებაში, მათ შორის იმ აქციის, რომელიც დაანონსებულია 15 მარტიდან. Და მე მინდა წინასწარ კიდევ ერთხელ მოუწოდო ადამიანებს, რომ 15 მარტს 12 საათიდან ჩვენ ვიწყებთ პერმანენტულ აქციას, რომელიც გაგრძელდება 22 მარტამდე. 22 მარტი კი არის ის თარიღი, როდესაც ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციის ასამბლეა ხელახლა შეიკრიბება, რათა განიხილონ ის წინასწარი დოკუმენტები, წინასწარი ხელშეკრულების ვარიანტები, რომელსაც ქვეყნები წარადგენენ ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციასთან და იმსჯელებენ ეგრეთ წოდებული პანდემიური ხელშეკრულების შემუშავებისა და გაფორმებისთვის. აი ეს რომ არ იქნას დაშვებული, ჩვენ მოვითხოვთ ხელისუფლებისგან, რომ ჯერერთი რომ არ მიიღოს მონაწილეობა ამ განხილვაში, არავითარი დოკუმენტი, არანაირი დრაფტი, ასე ვთქვათ, მონახაზი ხელშეკრულების არ იქნას ჩვენ მხრიდან წარდგენილი და რაც ყველაზე მთავარია, საქართველოში ჩატარდეს რეფერენდუმი, სადაც ხალხი თვითონ გადაწყვეტს სურს თუ არა, რომ საქართველო კვლავ დარჩეს
ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციის წევრად, თუ ხალხს სურს, რომ საქართველომ დატოვოს ამ ორგანიზაციის წევრობა. აი ეს არის ჩვენი უმთავრესი მიზანი, უმთავრესი მოთხოვნა, ყველას მოუწოდებთ, რომ გამოვიდნენ, ჩაერთონ ამ აქციაში, დაგვიდგნენ გვერდში, რათა როგორც თქვენ აღნიშნეთ, ხელისუფლებამ, პრემიერმა იგზნოს ხალხის მხარდაჭერა, დაინახოს მანაც და მთელმა მსოფლიომაც, რომ ქართველი ერი არ დაუშვებს ამ 1000 წლოვანი რამოდენიმე 1000 წლის სახელმწიფოებრიობის მქონე ერის ანიჰილაციას, გაქრობას დედამიწის ზურგიდან და პოლიტიკური რუკიდან. ეს არის გადამწყვეტი მომენტი ჩვენი ქვეყნის ისტორიაში. ან გავაგრძელებთ აცნობობას როგორც სახელმწიფო და როგორც ერი, ან არა და ჩავიყლაპებით იმ მორევში, რომელსაც გვიმზადებენ ეს გლობალისტები. აი ეს მითხო და მეთქო. კი, ბატაშვილი, იმას დავითვლებ. სულ ყველას, დავამატებულოთ იმასო, სულ ყველას. აბსოლუტურად ყველას. ვეძახით აქციაზე. აბსოლუტურად ყველას, ყველა საქართველოს მოქალაქეს. გარდა იმ დაინტერესებული ნაცბანდისა რა, რომელსაც არეულობა უნდა. ისინი სულ ყველა ციხეში უნდა იყვნენ. სულ ყველა. ეგენი კრიმინალები არიან. და მათ შორის აცილებსაც, აუცილებლებსაც, სულ ყველას. და შევახსენებ ყველას აი ამ წრუ ექიმების, ამ კრიმინალი ექიმების ყველაზე დიდ ტყუილებს გარდა იმისა ვირუსსა დაკავშირებით რაც არის აცრა არსებობდა არსებობს ერთი ერთ დაავადებაზე ერთი და დამთავრდა მთელ ცხოვრების ბაზილზე მაგრამ როდესაც ერთი და იგივე რამეზე გეუბნებია ერთი არა ყოფნის, ორი არა ყოფნის, სამი არა ყოფნის, 4, 7, 9, ცოტა უნდა დაფიქდეთ, შეგა რა უნდა. არავინ არ არის, არც ერთი საქართველოს მოქალაქე არ არის საცდელი ვირთხა და საცდელი ბოცველი. იმნაწება გამყრელიძეებმა და წერწაძეებმა თავის ოჯახში მოიკითხო ნეგატები და მათ გაუკეთონ ეს ექსპერიმენტები. და შეიძლება ქართველებს და პასუხი უნდა აგონ მათ თავიანთ მიერ განხორციელებულ კვედრებზე და ჩაგედით დავაშავოთ და აი შედეგებზე რაც აგვაქვს მაგის გარდა ამის გარდა სულ ყველას თქვით და მოუწოდებთ იმას რომ ეს ყველაფერი რა თქმა უნდა მშვიდობიანი არის მშვიდობიანი მაგრამ კატეგორიული მოთხოვნით იმიტომ რომ როგორც თქვენ ძალიან ზიადებად ძალიან და ყველა შეგნებული ადამიანი ხდება რომ აგ არეულობის გარეშე უნდა მოხდეს ეს. არეულობა ვის და რა ძალებს აწყობს? ნებისმიერ ადამიანმა იცის, პატარა ბავშვი ჩემაშვილი შუბლას კი იცის უკვე. ვის და რა უნდა ეს არეულობა? ამას არ დაუშვებთ. და მიუახცევთ იმ შედეგს, რაც გვინდა ჩვენ ქვეყანას, მე და ზვიადის და თქვენ კი არა, რაც ეჭი რა ჭირდება ჩვენ ზეებს, ჩვენ გენეტიკის გადარჩენას. ჩვენი სიცოცხლის გადარჩენა, ჩვენი მომავალი თაობების სიცოცხლის გადარჩენა. შანსი არ აქვს ამ ფაშისტებს, რომ გავითარდეს და კიდევ ერთ რამეს ახალ ამბავს ვიტყვი. აი თითელი სოციალური ქსელი დიდი აჟიოტაჟი ატყდა ქალაქ ბათუმში გოგოლის ქუჩაზე, რაღაც ესეთი კონტრაგენის ტიპის რაღაცა შენობები რო გაშტა და რაღაცა, როგორც გავიგე ბათუმის მერიას მეუღია გადაწყვეტილება სასრაბო სასრაბო დემონტაჟის თაობაზე როგორც უკანონო დაშენებული ნაგებობები ეს გარკვეულწილად ცოტა გაერკვნა საკითხი და კი რა თქმა უნდა ამაზეც ხონდა ჩვენ რეაგირება არა ბატონო ზვიად ჩვენ ამ თემაზე მიწა აუღოვნებდი გავაკეთეთ რეაგირება ჩვენ ამ კი რეაგირება ჩვენც გავაკეთეთ რა თქმა უნდა პრემიერის მიწეს გასასრაბოდ გაერკვიოს და ჩვენც გაგვარკვიოს რა ხდება რა შენობებია ესე რომელიც კონცლაგერს გავს ჩვენ გაერკვე ნაგერ ბატონო და უკვე მერია მიიღო გადაწყვეტილება სასრაბო დემონტაჟის თაობაზე ჩვენ ბატონო ლევან ვიცით ჩვენ ვისაუბრეთ უკვე ამ აქციების შესახებ რომელიც დაიწყება 15 მარტიდან 22 შაბათით ჩვენ თავისუფალი არხი ყოველდღე ვიქნებით ეპიცენტრში, ყოველთვის გავაშუქებ და ყოველ აქციის დასასრულს
Quest წარმომადგენლებს ყოველ დღე მოვიწევთ პირდაპირ ეთერში, რომ საზოგადოებას მივაწოდოთ სრული ინფორმაცია, როგორ მიმდინარეობს ეს ყველაფერი. Ეს არის საოცრებლად გასაკეთებელი, იმიტომ რომ ეს ფაქტიურად ეს არის განსაცდელი წინაშე დგას უკვე მარამარტო საქართველოს, ძალიან ბევრი ქვეყნები, ხო? მთელი კაცობრიობა. ხო და ნუ ეხლა თუ საქართველოს ხელი მოაწერა ამ ხელშეკრულებას, ჩავთვალოთ რომ კარგავთ სუვერენიტეტსაც ყველაფერს და ნებისმიერ შეუძლიათ ევაკუაცია გაგიკეთონ და სადაც უნდა იქ წავყავ და იმ საკონცენტრაციო ბანაკებში და რა ვიცი ხო და ერთი ჩარტა უნდა გავაკეთო ესეთი. ხშირად ისე ვაკითხები, რა ქნა რა მასწრება ხალხმა. რაც მალე დავასრულებთ ამ ფაშისტს, მით მალე ეშველება ყველას. რა თქმა უნდა. ეს არის ფაშიზმი, დადასტურებული ფაშიზმია. რა თქმა უნდა და აი ჩვენ თუ ეხლა ჩავეტევით ამ ფორმატში დაახლოებით ესე 40 წუთში ძალიან კარგი იქნება ეს ტელეეთერში იტრიალებს. რამდენჯერმე და რაც მეტი ნახავს გადაცემას ლატუკეთეს დაახლოებით ერთ 5 წუთი კიდევ რომ ვისაუბრო და მეც მინდა რომ აი პრემიერში ძალიან იმედიანად ვარ განწყობილი რადგან მისი პოზიციას თვალნათლებ ხედავთ და პირდაპირ აი მეც მიმართო აქედა რომ შეუშვას ექსპერტთა ჯგუფი, საგამომძიებლო ექსპერტთა ჯგუფი კლინიკებში. ამოღებული იქნას ყველა გარდაცვლილთა სია და რითი მკურნალობდნენ მათ. აი შესწავლილი იქნას ეს ისტორია, გადახედილი იქნას ექსპერტების მიერ. და შემდეგ აი ამაზე თვითოეული ადამიანის გარდაცვალებაზე თავით უნდა აგოს პასუხი ამირან გამყრელიძის ჯგუფმა, თელმა ჯგუფმა, რომლებიც აი ესე კატეგორიულად ესე ცინიკურად თანაც არავის არ ხვდებიან და ესეთი ფაშისტური მეთოდებით რა ვიცი რა, რა ქვია ამას ეხლა, გადაახოვენ ცელოფანში და გაატანენ იმას რა ქვია გახოვ ცელოფანში კიდე კითხვები გვაქვს იმ ადამიანებს, შარაშარა რომ დააგზავნეს ცირისუფალს. იმ ბოდიში მომიხდია ყველასთან, მაგრამ კითხვა ჩდება ესეთი. ორგანოები სიცოცხლეში ხო არ მოაცალეს იმ ხალხს. ესეც გამოსაძიებელია. აი ეგ არის კიდევ ერთ-ერთი მთავარი კითხვა. აბარალ. რა ვიცი, შარაშა, თავისუფლები ჩებიოდა ადამიანები. და რამდენიმე დღეში ცელობაში გახოვს უბრალოდ და ჩარა დაგზავნეს. რატო ჩარა? იმედია პრემიერი უკვე გძნობს ამას მაჯისემას, უკვე დაგვიანებულიც კია, მაგრამ ჯობს გვიან ვიდრე არასდროს, უკვე სასწრაფო მოქმედებებია საჭირო. ყოველდღე იღუპებიან ადამიანები აი ამათი დაურასებით. მოსახლეობას, უყურეთ, მოსახლეობას მოუწოდებ. ვინც დაზარალებულად თვლის თავს, ვინც დაზიანებულად თვლის თავს, ყველა მოგმართოს ემი ჯგუფს, ნომერი იციან, მოგმართოს ყველა საქმე, შევისწავლით ყველა საქმეზე მოუწევს პასუხისგებლობა გავყიდეს. სოციალურ ჯგუფში ნახონ ემი ჯგუფი, რა უნდა მაგის ნახოს, კი ბატონო. აუცილებლად. ტელეფონი გავიმეორებ ისე მე. აქტიურობა, მოქალაქეების აქტიურობა არის წარმატების და სამართლებრივი წარმატების საწინდარი. ტელეფონ შევახსენებ აყურებელს. ჩვენი ჯგუფის ტელეფონია 557 57 18 80. კიდე გავიმეორებ 557 57 18 80. დაგვიკავშირდით, მოგწერეთ, მონახეთ ემი Facebook-ში, ეს ცალკე გვერდია, იქაც მოგწერეთ და მოგვიყევით იმ გამოცდილებისა, თუ ასე შეიძლება ეწოდოს, თაობაზე, რომელიც თქვენმა ოჯახმა, ახლობლებმა განიცადეს კლინიკებში, თუ ვინმეს გარდაგეცვალათ. ძალიან სამწუხარო ფაქტია, რა თქმა უნდა, თუ ვინმეს გარდაგეცვალათ ახლობელი, დედა, მამა, მნიშვნელობა არ აქვს ვინ, მოგწერეთ, თუ კი რაიმე შეკითხვები გაქვთ ამასთან დაკავშირებით და თუ კი რაიმე ეჭვი გაქვთ იმასთან დაკავშირებით, რომ მათ არასწორი მკურნალობის შედეგად
ასე ვთქვათ, მიაყენეს ზიანი მათ ჯანმრთელობას და საბოლოო ჯამში გარდაიცვალნენ. ეს არის საციცოცხლოდ მნიშვნელოვანი ინფორმაცია, რომელიც გადაარჩენს კიდევ უამრავ ადამიანს და ქვეყანაში იზეიმებს სამართალი. აი ეს მინდოდა მეთქვა და ერთ ამბესაც ჩავამატებთ ბატონო ზვიად თქვენი თანხმობით. ბატონო დავით, მოუწოდებ ასევე მოქმედ ეკიმებს, მოქმედ ექთნებს, მათ ვინც გარეული არ არის ამ ფაშისტურ ვარხანალიაში, მაგრამ არიან იმ ამბების თვითმხილველები, უშუალო მოწმეები. მოვიდნენ მათ, ასე ვთქვათ, ანონიმურობა დაცული იქნება. რა თქმა უნდა, დაცული იქნება, ულაპარაკოთ, რათა მოგვაწოდონ ფაქტები, რაც შეიძლება მეტი. რაც შეიძლება მეტი, რაც შეიძლება სწრაფად და რაც შეიძლება დროულად, დროულად გავასამართლოთ. ეს ფაშისტი გამყრელიძე, იმნაზე და ცერცვაძე. კი ბატონო. მოკლედ არა მარტო ეგენი. კლინიკების ხელმძღვანელებზეც ამაქ საუბარი ამავდროულად. მოკლედ, მადლობას მოგახსენებთ, რომ იღებდით გადაცემაში მონაწილეობას. ჩვენ ყოველთვის მზად ვართ თავისუფალი არხი, ნებისმიერ დროს დაგვიკავშირით ბატონო ზვიად, ბატონო ლევან, ნებისმიერ დროს დაგვიკავშირდით, რომ მივაწოდოთ ყოველთვის სწორი ინფორმაცია ჩვენს საზოგადოებას. რადგან ისინი მუდმივად მაინც ამ დეფიციტს განიცდიან, ვინაიდან მთელი ლიბერალური არხები, თუ რა ვიცი, ყველა არხი ფაქტიურად ბლოკავს აი თქვენნაირ ხალხს, სპეციალისტებს, გამოვიდნენ და სიმართლეს თქვან. სამაგიეროდ მოცეკვავეები, მომღერლები გამოყავთ, მუსიკის ისინი გამოყავთ და არასპეციალისტები და ისინი მსჯელობენ თურმე 10 რა არის აუცილებელი და ის გადაარჩენს თურმე. ხუთჯელვა იწრებით, ერთჯერ ის გადაარჩენს. დიდი მადლობა ბატონ დავით, კიდევ ვეფხვევ. თქვენს ახს დიდი მადლობა და გავაგრძელოთ თანამშრომლობა აუცილებლად და მივახცევთ აუცილებლად ჩვენს მიზანს. დიდი მადლობა. დიდი მადლობა. კარგად ზარდებოდეთ.